აზა სულამანიძეს შევთავაზებთ. მოგესალმებით. მე პირველ რიგში მადლობას ვუხდი ბატონ ნიკოლოზ წარმოთქმული სიტყვებისათვის და იმ სურვილებისათვის, რომელიც ქართულ დიასპორას უძღვნა. ასევე მინდა თითოეულ თქვენთაგანს მოვეფერო, მივესალმო, მადლობა იმისათვის, რომ ჩვენ გუნდში ხართ, იზიარებთ ჩვენს ზეიმს დღევანდელ დღეს და დღეს ჩვენ ქართული დიასპორა ეგრეთ წოდებული ჩვენ წარმოგიდგებით იმ შემოქმედებითი კოლექტივებით, რომელიც ჩვენთან ერთად ვცდილობთ, რომ გავერთიანდეთ, ვცდილობთ, რომ გავაკეთოთ ის ბირთვი, რომელიც შემდგომში კიდევ გააგრძელებს ამ ყველაფერს და გაისად შევეცდებით, რომ უფრო დიდი პროგრამით შემოგთავაზოთ ეს ყველაფერი. მე მადლობას ვუხდი ყველა იმ შემოქმედებით კოლექტივს, რომელიც აგრძანდება და გათახდა ჩვენთან თანამშრომლობას, ყველა იმ ადამიანს, რომელიც პიროვნულად თუ ორგანიზაციულად არის ჩვენთან შემოსული და იმედი გვაქვს, რომ დღევანდელი დღე იქნება დასაწყისი იმ ყველაფრისა, რომელსაც მე თითოეულ ჩვენთაგანს გამოაჩენს და დღევანდელი დღე კიდევ გამოაჩენს იმ ადამიანებს, რომლებიც წარმატებულები არიან და ალბათ ყველა ჩვენთაგან მივესალმებით მათ შემოქმედებას. დიდი მადლობა ყველა თქვენთაგანს.